შემოსულია საკრებულოს წევრების ხელსაწერს 17 საკრებულოს წევრი საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე ბატონ ირაკლი კაპულიას კანდიდატურას კანდიდატურის თაობაზე 17 საკრებულოს წევრის ხელმოწერით არის შემოსული განცხადება და ორგანიზატორი ასე ვთქვა ამ განცხადების არის ბატონი სამსონი კიდევ მე კანონიდან გამომდინარე უნდა მიმართო დასახელებულ კანდიდატს არის თუ არა თანახმა კენჭიიპაროს საკრებულოს თავმჯდომარეს არ დავაძალოთ კიდევ შევჩერდები ხომ არ არის კიდევ კანდიდატურა ბატონებო არ არის ასე კანდიდატურა მაშინ ჩვენი რეგლამენტიდან გამომდინარე შეუდგეთ პროცედურას მე მიმართავ დროებითი ხმის დამხმარე კომისიას ფაგული კენჭის ხმით მიმდინარეობს საკრებულოს თავმჯდომარეს არჩევა. ქალბატონი ფეოდალი რო ყავთ თქვენ ერთი მაჟორიტარი და რო ლაპარაკოს მასტერ კლასი ჩაუტარეო. ქალბატონი ნაციონალურ მოძრაობას კი არ ჩაუტარა მასტერ კლასი. საქართველოს ჩაუტარა მასტერ კლასი და ფოთის მოსახლეობას ჩაუტარა მასტერ კლასი. აი ეს არის ჩვენი ერთ-ერთი პროტესტის მიზანი. მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ თუ ვის და რას ვირჩევთ. ვის ვირჩევთ? ვირჩევთ თავმჯდომარედ ადამიანს, რომლის მართველობის სამწლიან პერიოდში ყოველ შემთხვევაში როგორც მინიმუმ ფოთის მოსახლეობის უკიდურესად ნეგატიური დამოკიდებულება დაიმსახურა, აღარ მოყვები ზოგადად რასაკითხებთან დაკავშირებით. და რას ვირჩევთ? ეს უფრო მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, განსაკუთრებით ჩემი ახალგაზრდა კოლეგებისთვის. მე მოგიწოდებთ, რომ არ გამოიყენოთ ბოროტად ეს მანდატი და არ დაემორჩილოთ გუნდის დირექტივებს და მე ვიტყოდი ზეწოლას. რაც შეეხება წარმოგვიდგენი კანდიდატურას, მე მაქვს ლეგიტიმური შეკითხვა, მე პირადად როგორც ქალაქის ერთი მოქალაქე თავს ვგრძნობ შეურაცხყოფილად, როცა არჩევნებამდე 2-3 დღით ადრე ქალაქში აკავებენ სამი სამსახურის ხელმძღვანელს და ქალაქის მერი დღეს წარდგენილია საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე. მე მაქვს კითხვა კანდიდატთან ბატონო ირაკლი, რამდენად რეალურია ის, რომ სამი სამსახურის ხელმძღვანელი თქვენი მერობის პერიოდში სულ რაღაც არჩევნებამდე რამოდენიმე დღით დააკავეს და როგორც მაქვს ინფორმაცია საპროცესო გარიგებით იქნება განთავისუფლებული და ამის შემდეგ თქვენ თუ გაქვთ მორალური უფლება იმისა, რომ ამ ქალაქის ადავეებში ერთ-ერთი ფუნდამენტურად სერიოზული პორტფელი ჩაიბაროთ. ყოველდღიური ჩვენი მოქალაქეების ყოფა როგორია და გადათხრილი ქუჩები და არ დავიწყებ, ძალიან ბევრჯერ ვისაუბრე მე ამ თემაზე და ანუ თემა ქალაქმა იცის ფოთლებმა ყველა ამ ქალაქში ვცხოვრობთ, ხო? არ შეიძლება შეფასდეს მისი მერობა როგორც დადებითი და ვფიქრობ რომ ნამდვილად, რა ვიცი, ნამდვილად არა ღირსი, არც მორალურად, არც ადამიანურად, არც თორე ანუ არანაირად რომ დაიკავოს ეს ადგილი, თორემ კი ბატონო, მიეც თქვა, არ არის პრობლემა, დაიკავებს ამ ადგილს და ისევ ჩაეფლობა კორუფციაში ეს ჩვენი ქალაქი და ისევ ნახავთ შემდეგ როგორ გააკეთებს და როგორ წარმართავს ფოთის სიტუაციას და მოქალაქეების კეთილდღეობას, მაგასაც ნახავთ. ქალაქ ფოთის საკრებულოს თავმჯდომარედ არჩეული ქნას ირაკლი კაკულია. დღეს ჩვენ მორიგი საკითხი ვართ და კანონმდებლობის შესაბამისად საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის არჩევას გულისხმობ. კანონმდებლობის შესაბამისად საკრებულოს თავმჯდომარე ასახელებს მოადგილის კანდიდატურას. მე მაქვს პატივი და ვასახელო მოადგილის კანდიდატურად ბატონი გია დარჩანიანს.